121 წელს. უგზარა და ენზარა მაგათის გული ზურგის უჩუბენ. გუშინი ყოგერა. იცოდი დასი. აიო, გაიგე, დაგეგერა ბიჭე ვიალია შოუ რა, რა და ინგო გაცა ხოლმე ძენ ანერულო მაგას. ამაზე ვაჭირა შოუ გინა. ე გვინდა და რა შეგიძლია? რა შეგიძლია? აი ბიონსეს შოუ. ნო. რა შეგიძლია? ნო, რეიკურა, ნო. ხალხი არის მოწუ ზოდა ნონოულა რეიკას. ალა ხალხალე ის. ორი ბიონსი არასამი შესაძლო როგადა და ხალხეში. მეთქია მე ეს. შოუ გინა შეიძლება შეიძლება შოუ ჩვენ ვაგეთ ნა შოუ ხმელა მაგა. ზამა როგორი ბეზოში. სხვილი ამადურა იყო. დეიქი ასე გლავს დეიქია და გადა ვარდი. მაგდის და მიღა დაარჩა. წერი გას კორტიშ და პატარა რომ ის რა ნახوارი მაგარი გასვი და უკვე. აბა. ეს არ როლია. მიდი მე მოგეთ ისი განჯენა ჯობის თუ შევი. შენერთა მის მიხავფენია. ალა თამაშა ალა. მიდი ისი ჯესი ალბა შამია. ეჰე. მიდი ანა შავსაგედი ძალაიმა. რაგინა სულობულო ახ მომისწრე რა ვაჩვენე გრიმს მე ვიცხე მეიე რა გასაგებია დიდა აქ თავისუფალ და შოუს გაჩვენე ფოტო ძლომი მამა იწებო ისე უცხო სიტყვათა ლექსიკონი შევადგინე და შეადგინე უცხო სიტყვათა ლექსიკონი აი წაგიკითხოთ აი პირველი სიტყვა იმედი მაქვს დამწყე გოგოებისთვის უცხო იქნება გინება ეს არის სუბიექტისადმი უხეში შეთავაზება. უჩვეულოდ კეთილი აზრის შემცველი გაზრა ხისა რომ მის ოჯახს ფრათვეში ახალი წევრი შეემატებოდა. მეორე სიტყვა იმედი მაქვს დამწყე ბიჭებისთვის იქნება უცხო იმპოტენცია. ეს არის მდგომარეობა, როდესაც დედამიწის მიზიდულობა საპირისპირო სქესის მიზიდულობაზე ძლიერია. დალევა ეს არის ჩაქცევადი პროცესი, რომელსაც ცეცხლის მიღწევის შემდეგ ახასიათებს კვეთრი სურვილი მეზობლების რაოდენობის გადადგენისა. საჭი, ნუ ფაქულად სუძია. ეს არის პიროვნება, რომელიც თავისი გადაწყვეტილების შესაბამისად აეჭვებს ხალხს მის სექსუალურ ორიენტაციას. ეს არის პიროვნება, რომელსაც გასაღების წრიულ ტრაექტორიით ბრუნვის ფონზე ახასიათებს ქვეთრი წუწუნი ციტელ დიპლომთა დეგრადირებისა. რასაც თანახავს ამგვარი სახის შეკითხვა. ტაქსიანი ნაგაროჩი. დაავადებები, ეს არის ერთადერთი ლეგალური პროფესია, რომლის წარმომადგენელსაც სამართლიანად შეუძლია გაიძულოთ ფეხების აწევა. დღეისათვის ბოლო ორი სიტყვა რომელიც უნდა გავმარტო სვანი და ჰიპოპოტამოსტრო სექსუალური პედალიოფობია. ნუ დავიწყოთ უფრო მარტივით. ჰიპოპოტამოსტრო სექსუალური პედალიოფობია. ჰიპოპოტამოსტრო სექსუალური პედალიოფობია. ეს არის გრძელი სიტყვების შიში. მართლა. Thank you.
ხეთა მოგვინდა I'm not
ფოტოს შავაბარელა ჭიდა ბომი სამაგიერო და ფუტბოლის კლუბის მომი ფეისობა თავაზობენ ფუჭი და სონი მაგრამ არა გიშენია ჩემი სალონი გამაგიდეს მეფეთის საქართველოს ნაკრები სატელევიზიო შეგიძლია დღეანდელა სახლები სარაჯი შეცხოვრო ფიტოშეზე ნაკრები შევიკერე შავლა ჩემიგეთე ნაცკეთ შევი გული ბიშოვია ჩავაბარე ჭარტი თბილისში რა ვარ და შევიკე ქართი გოგოლარე გომეწონე მოი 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 და ჩავაზობო მოი მოი აკეშინი დასუფარი ვინმე დაიარ ჩეკტენი ესიბოსო ჩვენებული გამენო მე თუ ვიტოვარ ხალოში უცება გამომი და გამოჩი რა ნაცოში ისი რო ჩამერდი მეია ესარდენი ხალოში შეკრდავია საბაბური მაგდენი აგარალის ის რო სამეთი შეზეგიდები აბოთო ციხაში არი ტია ტურის დიჯეი თქვენი შოუ არის გადაცემა, სადაც ბევრს ხუმრობენ. თქვენი შოუ არის გადაცემა, სადაც ერთ-ერთ წამყვანს საზღვარგარეთ გასაცმელი ეცვლება. სანტაიცი რა არის? მომბეზე და შენი გაუთავებელი ხუმრობები ჩემს საცხოვრებელზე, ჩემს მუცელზე, ანუ გიბზე და ზოგადად. შეხედე შენ რა გასული. და კარგად გასული. შეხედე რა ხედა ბიბი გავს. არა, ბიბი არა აქვს ხედა. სახეზე შეხედე, სახეზე შეხედე. არა, ამაზე არი. შეხედე, ვისთან ერთად გახარ რა ხარ. მოგესალმებით. დღეს ჩვენ წაგიკითხავთ ჩვენ იუმორისტულ სცენარებს. სიტუაცია ავტობაზრობაზე, შარიანი ფიდბექი. გაუმარჯოს, ეს მაგანა რა ღირს? ეს 70000. რატომ ასე ძვირი, გაფუჭებული ხო არა? არა, გაფუჭებული რო იყოს, ძვირი ხო არ ეგრევე? ხო, ხო, რატომ ძვირია, მაგ? დრო ახალია. ეგეთი რა ახალია, მაგხელა პასი გვაქვს. გავი, ეგეთი პასი აქვს. ჯვანი მე რა თქვა, სარვარდა? გასვი არა, გავდავთ ჯვანია. ჯვანია ესე გადაგებინია. არა, არა, გადაგებინია. აბა რა თავიდან ჯვანი ჩერებ, ეს მიმიქს ასისმრელი. გავი, ხალხი ყიდულობს და. გავი, მეც მინდა მიგო, მაგრამ არ მომწონს. საათში რამდენს წავს? არა, საათობით არა, კილომეტრაჟით არის. ხო, კილომეტრაჟით რამდენს წავს? გავი, ქალაქში 15, ტრასაზე 100. რა, ჯიპია? კი, ჯიპია. არა, კაი ჯიპია, მაგრამ მე არ მომწონს. ხო, მაგრამ როგორც არის არა? აქვს, როგორ არა? არა, აქედან არ აქვს. მე მოვა. ეხლა ხო, მაგრამ სხვადასხვა ხوار ჩამოვა, წერს ხო არ მომწონს, მოხეთებელი არა. დამწავლე მელი არა აქვს? აქვს, როგორ არა? რატო არ უკეთია? ვის არ უკეთია? რა, რა ფაქტია, რომ არ უკეთია? არავინ არ ზის და ის უნდა იყოს. აბა იქნები არიან. ეგენი სიდენებია. სიდენია? ა მოშენს თაკოი მოტორი. აი, ჩვენი ძალა რამდენია? ჩვენი ძალა 200. და გამძლეობის რამდენი გამძლე მანქანა? რა ვიცი, გამძლეა, საკმაოდ გამძლეა. არა, ეგეთ ჩვენებში რომ ისვა შეგიძლია? არა, გამძლეობა ჩვენებში ველოდება. აი, რამდენ ხანს გაძლებს? აი, გააჩნია როგორ მოუვიდა. აი, რო არ მოუვა. რა მოუვა რა გაძლებს? კიდე რა აქვს ისეთი რო თქვა, რომ აი, აიაო. რა ვიცი, ახალი მანქანაა. რა ვიცი, ჰიბრიდია და? ჰიბრიდია, კარგი მოშენია. არა, ჰიბრიდი როა, კარგია. Oh, my God.